წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმოთ დრო ქართულ სპორტს. სპორტთან რადიო იმედის პირდაპირ ეთერში დიტო მარინაშვილთან ერთად. Sağımşıdobis zürbazo megobrebo sakmal zainteresov gaatsembas kbirdebit lelo nu chveni ukhnesi ulamazesi ganumeorebeli sakheoba romelits 1000 sleulebs ara tu 100 sleulebs sheleba itkvas 1000 sleulebs itulis da ai lelo burti nu moxserebat es uzvelesi kerebidan ak bolo shemogcha chven ai shukhuchi ilursa da pochi traditsia dghemde faktivrat ai kholo samzgvarot შენარჩუნებულია შუხუჩი, სადაც ყოველ წელს განუმეორებელი კრემანჭული დიხსნება და პირველობა ზემოურები და ქვემოურები ესილებია. Ну, ეხა ლელოს როლსა და მნიშვნელობაზე საერთოდ ქართული კაცის ცხოვრებაში მის პიროვნულ ჩამოყალიბებაზე ჩვენ ვსლად ვისაუბრეთ, თუმცა ამჯერად ჩვენ არა ლელობურზე, არამედ სპორტულ ლელოზე ვსაუბრობ და მის ავკარგიანობაზე და ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ წარსულში ცნობილი ქართველი მორაგბე, გახსოვთ რაგბის სტაჟიან კომაქტ 80-იან წლებში ჩინებული თბილისის ლოკომოტივი, ქართული რაგბის იმ პერიოდისეული ლიდერი და ძმები გაიოზ და გიზო მონიავები. ბატონი გაიოზი ჩვენ დღევანდელი გაცემის სტუმარი, ამავდროულად საბჭოთა კავშირის ნაკრების წევრიც გახდა და ამჟამად კი რაგბის კავშირის გამგებლობის წევრი, რეგიონალური სამსახურის უფროსი. და მე ბატონი გაიოზი საომშვიდობის და მადლობა მინდა გადაგეხადოთ, ასე მოგასწინეთ, იმიტომ რომ აი რაც შეეხება რეგიონალურ სამსახურს, ვიცი რომ ეხა ფაქტიურად თქვენ მხრებზე გადადის ძირითადად, ძირითადი ნაწილი, აი ჩვენში ეხა ისეთი ხვავრიელი სტუმრიანობაა, შეიძლება ითქვას, რომ მიმდინარე მსოფლიო ჩემპიონატი 20 ლამდელები საქართველოში და აი ამ სტუმრების ასე ყველაფერი დაწყებული კულტურული პროგრამებით, დაბანაკები, დაპურები ჩვენი ტრადიციების და ბანოგებს, მოდი არ შეიძლება რომ ამაზე არ კითხო და ნუ უკვე ვიცით ყველა აბსოლუტურად რა ინტერვიუს გამოქვეყნდა, აღნიშნავს რაღაც, ვინც პირველად არის საერთოდ საქართველოში ნამყოფი და არ იცნობს საქართველოს, რომ რაღაც განუმეორებელი ქვეყანა და საოცარი სტუმართმოყვარეობაა. თქვენ რა სიტყვით ბატონო გაიოსი? მოგესალმებით ბატონ დიტო, მიესალმები რადიო მსმენელს და მადლობა მოწვევისათვის. მე მინდა ორი სიტყვით თქვა ორგანიზაციულ საკითხთან დაკავშირებით. მათაც ძალიან მაღალ და ჩინებულ დონეზე იმართება ეს რაგბი, მსოფლიო რაგბის პირველობა ოსლანდის ნაკრებებს შორის და მინდა დიდი მადლობა უთხრა მის ორგანიზატორებს, განსაკუთრებით ბაჩო ხუჩიშვილი, რომელიც არის მთავარი მენეჯერი და დირექტორი ამ მსოფლიო რაგბის, რომელიც მართავს ამ ორგანიზაციულ საკითხებს, და მინდა აღვნიშნო თვითონ მსოფლიო რაგბის იმამების, რომელიც კმაყოფილები არიან ამ ტურნირის და მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარებით, და მადლობა მინდა უთხრათ ჩვენს მთავრობას, ჩვენს სპორტის ახალგაზრდობის სამინისტროს და რაგბის კავშირს ამ დიდი და ლამაზი ზეიმის მოწყობისათვის. არა, ეს რაგბის კავშირს უდავოდ აქტივში და ისევ ანუ გაიოს არ არის ხო გადაჭარბებული, რომ მართაც კარგახანია, ეხა ჩვენ ეხა არ გვეშლება ხო სტუმრის მიღება და მისი გამასპინძლება, მაგრამ რაღაც საოცარი დახვედრაა ხო, რაღაც უდიდესი სიტყვა, სიყვარული, აი ეთახმებით ბატონო, ჩვენს რო დანატრებული ვართ თვითონ ერთმანეთთან. ეთახმებით ბატონო დიტო, აღნიშნავენ სუყო აბსოლუტურად, ვინც ჩამოსულები არიან მსოფლიო რაგბის წარმომადგენლები, მსმელები, სხვადასხვა ნაკრებების ჟურნალისტები, ძალიან აღფრთოვანებულები არიან საქართველოს სტუმართმოყვარეობით, სტუმარმასპინძლობით. Мы арусе албат дид резонанс екнеба ам шеджибрებას, როცა დამთავრდება 18-ში. კი, წინ მთელი ორი ტურია კიდე სათამაშო, დიახ. კიდე ორი ტურია, ეს არის ნახევარფინალები, რომელიც ხვალ გამართება და ფინალები 18-ში და მე მგონი რა ქვია, წინვალი და ჩინებული რეზონანსი ექნება ამ სოფლიო პირველობას, რომელიც ტარდება საქართველოში დღესდღეობით. ბანო გაიოს, თქვენ როგორც გამოსილი სპეციალისტი და ჩინებული მორაგბე, რითხსნით მხოლოდ ერთ გარემოებას, რომ იცი ჩვენი თაობა და სავსებით მართებულად აპელირებს და ესეთი გულისკივილით გამოთქვას, რომ ესეთი ჩინებული ზემი, ხა ჩვენ ახალგაზრდობაში რომ ყოფილიყო ვიღაცას რომ ეთქვა, რომ ესეთი გუნდები ჩამოვლენ,
სამი კი არა, ერთი კი არა, მარტო ბილეთის რიგში გავოთენებდი და რა ჭირს ამ თაობას თქვენი აზრით ბატონო გაიოს? ეხა ბილეთი ხელმისაწვდომი დაлуშილო მსოფლიო ჩემპიონატზე 5 ლარი, ეხა ეს ხო უკვე სიმბოლური თანხაც არ არის, ხო? მე მაპატიე სულ უსვავ ხაზ რაღაცა ბიჭო პატარა გოგონას მოგიდებ მე ხელს პაემაზე და იმაზე წვანი ჩაიში იხდიან 150 დარს, ხო წარმოგიდგენია და აქ ბიჭო 5 ლარის გადა არა ფულზე არ არის ინ მგონია რომ უბრალოდ არის რაღაც მნიშვნელოვანი ნაწილი თქვენი შეფასება მაინტერესებს მე მაინც გონია ცხოვრება წინ წავიდა და აი ჩვენ მაინც მონატრებული ვიყავი და ვერც ვიოსნებებდით ეგეთ აი ეს გუნდებს იმ რა ამათაც არ უნახავთ ხო ხო ნუ მაინც ახლა ინფორმაცია არის პრესა არის აი კომპიუტერი იმ რა როცა ცოცხლად უყურებ ხო რა თქმა უნდა აი ახლა სხვა მაინც არის რაღაც შეიძლება მაინც გაჭირებაც არის რაღაც არის ბევრი მომენტები რომელს აიზუსტებს ეხა ბავშვებისთვის რა სხვა შორის რაგბის კავშირმა კიდე უფრო შეამცირა საერთოდ 2 ლარამდე დაიყვანა უკვე ბილეთის ღირებულება ხო და ეხა მე იმედი მაქვს რომ ხო ამის 18-18 შორ გაივსება ჭირდებათ რა თან ბიჭებს ეხა ჭირდებათ აქტიური მხარდაჭერა და უნდა ვიქონიოთ იმედი რომ ამ ხრივ ნამდვილად არ იქნება რაც არეალი ტრიბუნები და უბრალოდ თავად მე მინდა მსმენელს მიმართო ასე ტრივიალური შეკითხვით ეხა არა ყველაფერს ვიყურნებთ რომ მსგავსი შეჯიბრებებმა რეგულარული ხასიათი მიიღონ ჩვენს ქვეყანაში თუმცა კიდე როდის მოესწრებით ეხა ახალი ზელანდიის ხილვას რო აღარ ვლაპარაკობ საფრანგეთზე ინგლისზე გეთახმებით ეგეთი დონის მასშტაბური შეჯიბრება პირველად ტარდება საერთოდ პირველად ჩატარდა და მეთახმეთ საერთოდ აი ქართული სპორტის ისტორიაში არა მარტო იმიტომ რომ სხვა შორის ანალოგს აგედები ხოლმე აცეს სახეობაში არ ჩატარებულ ამ დონის შეჯიბრება მაგსენები ხოლმე ბატონო გაიოს ხშირად აი სხვა შორის ერთადერთი ანალოგიო 85 ხო თუ არ ვცდები თუ მეშლება გამისორეთ აი როცა ჩატარდა 21 წლამდელებში მსოფლიო ჩემპიონატის უბრალოდ ჯგუფური ეტაპი ფეხბურთში, მაგრამ მხოლოდ ერთი ჯგუფი იყო. მხოლოდ ერთი ჯგუფი იყო და არც პლეიოფები არ ქონია. ესე მასშტაბური მსოფლიო პირველობის ჩატარება, ფინალური ეტაპი ჩატარება, მე გონი საქართველოს მე არ მახსენებს. რო იყვიან აძვანკა და ხო თავიდან ბოლომდე ესე ის ხო სასაული იგი. ტურნირი ჩატარებული იყო საქართველოსთან თან ამ დონეზე. მე მიხარია რომ ეგეთ მაღალ დონეზე ტარდება ეს შეჯიბრება და ეტოვა გვაქვს ქართველოს მაგის მაგას გენევში გვაქვს ეგეთ სტუმად მასპინძლობა და ეგეთი ორგანიზება ესეთ დიდი მასშტაბური ტურნირების ჩატარების. ბატონო გაიოს, აი საკმაოდ უაღრესა დატვირთული რეჟიმის და მოუცლელობის, ეხა მე მარტო ასე ვთქვა, თქვენი სამსახურებრივი საქმიანობის ნახევარი გავაჟღერე, თქვენ ამავდროულად ბრძანდებით სპორტული ლელოს სამეგრელოს ფედერაციის პრეზიდენტი. ხო და აქედან აი ამაზე მინდა გითხოთ რა, ეხა მთავარი რომ ეხა ლელოს აღორძინება ჩვენში რაღაც ეს ახლებური ტალღა დაიწყო უკვე რამდენიმე წელია ლელოს ფედერაცია, რომლის სათავეში ორი ცნობილი და საკმაოდ ისეთი სახელოვანი გენერალი მოვიდა, გენერალ ლეიტენანტი, ფედერაციის პრეზიდენტი გიორგი კაბანაძე, ყოფილი გენშტაბის გენერალური შტაბის ვახტანგ კაბანაძე უკასრავად, ვახტანგ კაბანაძე და პირველი ვიცე-პრეზიდენტი გახლავთ ბრიგადის გენერალი გიორგი სურმავა, კი. და ამის სულის შემდგმელი, რა თქმა უნდა, თქვენი ძველი თანაგუნდელი და მეგობარი ჩვენი ვლადიმიროვიჩ ბას, ეს არის ქართული რაგბის პროფესორი, ასე გადაუჭერბებდა შეიძლება ითქვას, დავით კილასონია, ვინაც ხათაშორის ლელოს ასაღორძინებლად საგანგებო და ის ოჯახი დაუბრუნდა მშობლიურ ნოქალაქებს, სენაკის რაიონი გახლავდა, ეხლა უბრალოდ ესეთი ანალოგი როგორ ფიქრობთ, აი რამდენი ადამიანი მიდის თბილისიდან რეგიონში, მით უფრო ეხლა ვისვის და ვლადიმიროვიჩ ეხლა ბოლო-ბოლო მაპატია და აქ ცხოვრების მოწყობა ასე უდიდეს და ბუმბერას სპორტსმენს და პიროვნებას არ გაუჭირდებოდა, მაგრამ აქ საქმის და იმ ფესვების სიყვარულმა დააბრუნა და ეს ასმა გადასაფასებელია, რა სიტყვით? გეთახმები, ალბათ მე მგონი ეს პიროვნება, ეგეთ პიროვნებები ძალიან იშვიათია და მეტყვი დავით კილასონი ყოველთვის რაღაცა ბანოგეს მინდა ვისარგებლო შემთხვევა და თქვენთან ერთად ვლადიმიროვიჩ მიულოცო დაბადების დღე ზეგ უსრულდება და თვითონ როგორც ასე ბძანა რო 2-6-იანიო და უპირატესად მინდა აი ეს ღერძელობასთან ოჯახის სიგოლესთან ერთად იმ წინვალე პროექტების განხორციელება უსურო და რა ვიცი მერტმაქნას რომ ერთად აღვნიშნოთ 2-6-იანი 2-10-იანი უკვე ხო როგორი თავად დიდი 10-იანი იყო დიდი შეიძლება ითქვას ეს სპორტული კუთხე და რაგბიში და როგორც მოთამაშე ისე მსმელი ჩემი მსმელი იყო სხვათა ბატონი დავით კილასონია რომელსაც ჯელო ლოკომოტივში და მე ნაკრებში მიმიწვია და იქ თამაშობდი 4 წელს გამალობაში საბჭოთა კავშირის ნაკრებში და მე მინდა მას დიდი მადლობა ვუთხრა ამისათვის, ყველაფრისათვის და კიდე კიდე ერთხელ მიულოცოდეთ ღერძელობა უსურვოთ. პიროვნება რომელიც არ დღესაც არ ჩერდება და ეხლა რაგბიდან გადაერთო ლელობურში. კი. და
მოგეთ მე არ ვიცი ეგეც სიცხალი ბანო გეს თავად თქვენ ლელო არ გითამაშიათ ხო არ ხო ლელო არ მითამაშია არ არ მითამაშია მიუხედავად ამისა კიდე ერთხელ უნდა გამეორდე რომ თქვენ ზანდებით ლელოს სამეგრელოს ფედერაციის პრეზიდენტი და აი პირველი შეიძლება ითქვას რომ ну ქვეყნის ჩემპიონატი ცოტა ისე ჟღერს დავარქვით ასე კოლხეთის თასი სამეგრელოს ღია პირველობა ღია იმიტომ რომ მასში 6 მეგრულ გუნდთან ერთად მონაწილეობას 8 მეგრული გუნდი იყო ა რვა უკაცრავად ხო 10 იყო სულ 8 მეგრული გუნდი იყო და ამას დაემატა ხონი და ჩოხატაური აი რამდენად გაამართა მოდი დავიწყო დაგედან პირველმა შეჯიბრებამ და მოდი მის ავკარგიანობაზე და შუქცილებზე ვისაუბროთ აი რა იყო თქვენთვის პოზიტიური და აი რისი გამოსორება მოგვიწევს საომავლოდ მე ისე მინდა ბატონ დავით კილასონიას უთხრა მადლობა ამისათვის რა რომელსაც დაიწყო აი ლელოს აღორძინება ოღონდ აი მოედნის ჩარჩოებზე მაქვს საუბარი რომელიც მოედნის ჩარჩოებზე საუბარი თქვენ ძალიან მოგეხსენებათ რომ ლელო ყოველთვის ახლა მოედნის ჩარჩოებს გარეთ კი, აგუნიც ხო ეს აგუნიჩნეთ კიდეს. იმას უკვე ხო. ხო, მაგრამ ბატონო დათო ეს მოედნის ჩარჩოებში მოაქცია, თავისი წესები აქვს იმას, რა ქვია, ლელობურს და მინდა გითხრათ სადღაც ცოტა სკეპტიკურად უყურებდი ამ ისა ლელობურსთან ისა სტადიონზე მინი ლელოზია საუბარი, რომელიც აი ახლა გათამაშნა. დიახ. გათამაშნა სამეგრელოს ღია პირველობა. და ჯერუფლება არ ქონდა, რომ ისა ქვია არ ჩაგვერთო სამეგრელოს გარდა ეს ჩოხატაური სადაც იძის ოდის გამი ჩოხატაურში თამაშობენ ლელობურს და ხონი იმერეთში კიდე ხონი და მინდა გითხრათ რომ აი მართლა არ ველოდებოდი ძალიან კარგი შეჯიბრება გამოვიდა მაღადონეზე მე იმის მომენტზე თავიდან რომ დავიწყე და მე რა ვქვი ამ ისე რა ვქვი მე სამეგრელოს ღია პირველობა პირველი ორი ტური გაგვიჭირდა და გუნდები მაინც გითხრათ სამეგოს და ჩოხატაური რეგისტები არიან და ველობურთი ცოტა სხვანაირი თამაშია. მოდი ცოტა გაუჭიდათ შეგვიძლია. მოდი ესეც ავხსნათ რა ბანო გაივს აი ეს აი სხვაგვარი რაში გამოიხატება. საკმაოდ იულად სათამაშოა ხო მოდი აქედან დავიწყოთ. ხო იულად სათამაშოა, მაგრამ ეს არის დინამიურია, ანუ ეხა თამაშობენ ესე იგი ნახევარ მოედანზე 6-6-ზე ეს არის მინი ლელოს ასე. კი, მინი ლელოს უწოდებთ, კი. 6-ფუთიანია და თამაშობენ 5 კილოგრამიანი ბურთით. დიახ. თან რეგბიდან განსხვავებით აქ თამაში არ ჩერდება რეგბი მაინც ეს აქ როცა შერკინება როცა აუტი და თამაში ჩერდება და აქ არ ჩერდება და ამას წესი არ აქვს თავარი ბურთი გადაიტანო ხას იქით ფეხით იქნება თუ ხელი და ამიტომ სულ დინამიკაში მიდის ეს თამაში 6 წუთი გამო ძალიან დამღლელია სხვათაშორის და მე მინდა თქვა რომ ის არ აქვს არ ველოდებოდი და ეგეც შედეგს და ძალიან ემოციური საყურებელიც არის ძალიან ესეთი როგორ გითხრათ აი ძალიან დინამიკაში დინამიურია რა აი მიდის სულ თამაში არ ჩერდება და აი თვას ვერ აცილებ ამ თამაში აი მაგის გამინდა რა სულ ეს მინდა ამისი დათო პლასმენს კიდე ერთხელ მადლობა ვუთხრა აი ეს ამ თამაშის ეს აქ მოიგონა ეს თამაში რომელიც მინი რომელსაც მინი ლელო და აბსოლუტურად ყველას ხელეწიფება ვისაც ელემენტარულად ჯანმრთელობა უწყობს ხელს და ეხა ჩავაწეროთ 2000 ეს დაბადებულ ზევი და ყველა იღებდა მონაწილეობას. ფაქტიურად ჭაბუკთა შეჯიბრება იყო შეიძლება ითქვას. ჭაბუკთა შეჯიბრებაც იყო და ჭაბუკთა შეჯიბრება იყო და ძალიან კარგი შედეგი გვაჩვენა. უბრალოდ გამოდი ცხოროწყოს გუნდი იყო, რომელიც საერთოდ ასლელო თამაშია და არც ის ერთი სოფელი როა, ხო თუ არსები, კი. გამოიყარა გუნდი და ისეთი სტაფა დაუბრენ ამ ლელოს თამაშს, მესამე ადგილს აიღეს. ამ სამ როლს ღია პირველობაზე და კი შენიერი შედეგი იყო ჩვენ აღნიშნოთ რომ ფინალში ფოთმა იმარჯვა საკმაოდ მოულოდნელად აი თქვენ ესრებოდი თამაში და ცოტა მოულოდნელი იყო ხო ფინალისტვის ესეთ ფინალი ძალიან დაძაბული იყო ჩოხატაურისა და ეს ხო ნახევარ ფინალი იყო ფოთი ჩოხატაური ნახე ძალიან დაძაბული და ტრაციულად მორიგი შერკინება მეგრელებს და გურულებს შორის ხო ეს და აკაც რომ ცოტა ის გაკვაყოფილი დამთავრდა ჩოხატაურის ხედან ანუ 65 გამოიმარჯვა ფოთმა და ნუ მოგეთ იქა ცოტა შეხლა შემოხარ როგორც ტრადიციულად ამაზე მე იყო განხილვა სხვა შორის იყო ვიდეო და არა ლელოს ახასიათებს მე ჩვენი ბუნება ისეთ ამას ყოველთვის ისეთი თბილად მეღიმება არ ქონდა ეხა თუ მეგრელები წააგებდნენ თავად იქნებოდნენ მე უკმაყოფილონი ეხა გურულებმა წააგეს გურულები დარჩნენ ნუ ეს მე ვერეგუები რა გაჭი გურულები ახლა მეგრელთა რო აგებენ და მოკლედ ძალიან კარგი ნახევარი და რა სტავარია ყველა ესე იგი სულ 5 ეტაპი ჩატარდა და 5 ეტაპზე იყო ყველაზე მნიშვნელოვანი დინამიკა ზრდის მაყურებლის თვითონ აი მაყურებლის და თვითონ თამაშის ხარისხის დინამიკას იყო აი მე თვითონ ვიძახე
პირველი მეორე ტური ისეთი არ ყოლო მესამე ტურიდან აი ესეთი ხარის ხი აი თვალსაც და ხელშუა მატულობდა უკვე მატულობდა და უბრალოდ ძალიან კარგი შედეგი მოხსა ამ ესა სამეგროს ღია პირველობა უნდა იმედია ესა ჩვენ დავრდები და უფრო ფართოდ მასშტაბს მივცემთ ამ ლევობოსის განვითარებას აი ამაზე ვისაუბრებ ანუ გამი საოცრებად იმიტომ რომ ამას აქ ერთის მხრივ უდიდესი სოციალური სტატუსი შეიძლება ითქვას და ასევე ტურიზმის განვითარების მხრივ აი თქვენ ბზანეთ ეს მინი 6-6-ზე აქ ნებისმიერი სტუმარი რომელიც ახლა რაღაც სიჩაუკით გამოირჩევა უპრობლემო შეიძლება ჩართო და თუნდაც რაღაც საჩვენებელ თამაში ხა პირდაპირ ჩემპიონატში მაგრამ საჩვენებელ თამაში მიიღოს მონაწილეობა და ძალიან დიდ შეამონებას ადრენალინსაც მიიღებს და ესეთი და თან ტურიზმი მეორე ხრი კიდევ არის აი შუხუჩი რომ წავიყვანოთ ეს ტურიზმი და ვაჩვენოთ რა დღეს რო იმართება რომ ნახონ ამას თავიანთ თავი და რა ხდება როცა ზემოურები ქემოურებს ეთამაშებიან და აი ძალიან საოცარი სანახავია ისე ბატონო გაიგეს ხო არ ფლობთ ინფორმაციას რომ აი ილორში და ფოჩი რატო შეჩერდა ეს ბოლო წლებამდე მოდიოდა აი კარგი იქნება თუ აღვადგენთ ხო ეხა მარტო შუხუთი და არ შემოვიფარგლები და ეხა წარმოგიდგენია და ეს ულამაზესი სანახაობა სადაც მთელი სულისკვეთება უკვე ჩვენი წინაპრების ათასწლეულების სულისკვეთება აი ჩადებული მე ესე გული მტკივა ხოლმე ვიღაცა გამოვა რაღაც ეს რაღაც ისე აუგად მოიხსენიებს ან რაღაც ზოგი ბარბარო რა სად ეს არის ნამდვილი სული ქართული სული ხო ხასიათი თავის ყველაფერი გაერთიანებული ქართული გენია გენი საიბზანი როგორც ქართული ჭიდაობა არის ესეთივე ლელობურთი და მინდა რომ აი პარლამენტს მივაღებინო დადგენილება ლელობურთის აღორძინების შესახებ როგორც აი ქართული ჭიდაობა აი ამაზე ხო ამაზე აღორძინებასთან დაკავშირებით აქ გვაქვს ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვანი ერთი ფაქტორი რომ ეგება მოახერხოთ და შევიტანოთ უშუალოდ სკოლებში რა თქმა უნდა სკოლები თან აი სხვათა შორის მე მინდა გავაჟღერო ბანური გაიგოს თქვენი ნებართვი და სწორედ კელასონიას და თქვენი წარმოდგენილი ხარჩთაღურიც ხო ეგრე აი სულ რა ჯდება ხო წარმოგიდგენიათ რაიონის და რეგიონის სპორტის მესვეურ და 4 ბურთის შესაძენა სულ 200 ლარი 40 სათამაშო მაისური ჯამში 800 ლარი სპორტულ ეგებირებასთან ერთად რეგიონალურ პირველობებზე 150-200 ანუ სადღაც ესე იგი რაღაც გამოდის 1500 ლარამდე რაც ბატონო გაიოს დამეთახმეთ რომ არც უნდა მუნიციპალიტეტის და იმის შარტო ეს თითოეულ სოფელსაც კი ხელეწიფება მსგავსი თანხის მოყრა ნუ მითუმეტეს ჩვენ არა უბრალოდ მუნიციპალიტეტი თან საქმდება ყველა აი ეს როცა ვამბობთ რომ ეს ახალგაზრდობა რომელიც უქმათ არის რომელიც არა გართობის არა სათანადო უხეშად ბირჟას ამაგრებენი გარანაირ ბირჟას იქნება ჩართული აქტიური ჯანსაღი ცხოვრების წესი მოაცილებ და ითამაშებს ამას და მე იცი თქვენს თვლით ალბათ რომ აქედან შეიძლება იცით მომავალი არაერთი მორაგბე წამოვიდეს ას დასაბამი მიცეს კი რა თქმა უნდა ლელო არის ჩვენ თუ ლელოში მთლო ვარჯიში და შეჯიბრები საწინდარი იმის რომ მე გადმოვლენ რაგბიში და გააგრძელებენ იმ დიდ ტრადიციას რასაც ქართული რაგბისტები დღეს თამაშობენ აი ახლა გუი ბატონო გაიგოს თქვენი გავლენის იმედი გვაქვს რომ დროულად განხორციელდეს აღნიშნული პროექტი ჯერ ორ ეტაპად არის პირველი ეს არის უბრალოდ მოხდეს რომ არა ესე იგი აი თქვენ ქართული ჭიდაობა ახსენეთ და ჯერ საქართველოში იქნას აღიარებული არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ზეგდან უცხაში ყოველს ადგილა შემდგომ როგორც თქვენ და ვლადიმიროვის დავით გილასონიას გაქვთ ესე იგი 3000-მდე სოფლის ჩართვა ეს გამოიწვევს ყველა პირველ პრეცედენტს შექმნის რომ ის მოხდეს უკვე იუნესკოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში რა ეს იქნება უკვე მართლა პიკი იყო და ამას ძალიან დიდი შრომატევადი სამუშაოა და ზურბასო მეგობრებო აი სწორედ არის მანო ძალიან მარტივი გასაკეთებელია სოფლის და ვაჩვენოთ სოფლიოს რომ ეს არის ჩვენი სახეობა ეს არის ჩვენი სული და აი ყველაფერი იმ პირობას ვაკმაყოფილებთ ამ ეტაპზევე რასაც აი იუნესკოს აიხსენებული არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში შეიძლება თავისი სორბოვარი ადგილი ჰპოვოს დავალს ბატონო გაიოს მინდა კითხო და აი საომალო გეგმებზე როდის აპირებთ უშუალოდ ეხა ჩვენ ეხა ვემზადებით შემოდგომიდან უნდა დავიწყოთ ეხა მზადება შემდეგი ტურნირებისათვის და აი როგორც თქვენ ახსენეთ აი მინდა რომ დავიწყოთ სოფელზე შეჯიბრება ვაკიდე მე რეგიონების ნაკრებები აი თუ არის სურვილი რომ გამოთქვეს ხო აღმოსავლეთშიც მინდა ხო იმიტომ კითხოთ რომ აღმოსავლეთში ჩვენ ყავს დანიშნული ფედერაციის პრეზიდენტი რომელსაც მიდის მუშაობა ეს აქტიური მუშაობა მიდის და უკვე გვინდა რომ დავიწყოთ ეს როგორც დასავლეთში უკვე დაწყებული ისევე აღმოსავლეთში და მე საბოლოო ჯამში
ეს მოხდეს აღმოსავლეთ და დასავლეთის ნაკრებების შეჯიბება და მათთან ურთიერთობა. ანუ არ შეიძლება მარტო ახლა განვითარდეს სამეგრელოში, გურიაში და თქვა იმერეთში, უნდა მოიცოს ამა მთელი საქართველო და მე იმედი მაგდა კიდევაც ვამბრო ისე იქნება ეს დოც მოროცა მთელი საქართველო ითამაშოს ამ ლელობულს და მინდა დიდი მადლობა უთხრა მე როცა ალბათ ბოლოსკენ მივდივართ ხო და დიდი მადლობა მე მინდა გუთხრა ოც ახალგაზრდობის სამინისტროს დიდი დახმარებისათვის ოლიმპიურ კომიტეტს და რაგბის ფედერაციას რომელიც ხარში დაგვიდგენ და აი დადგა პირველი ის ტონი რომელიც ჩატარდა სამეგრელოს პირველობა მაღალ დონეზე და ხარისხიანი დაცავრე ხარისხიანი ტურნირი ჩატარდა და ამის მადლობა მინდა უთხრა სოფლოს. მე მხოლოდ ერთს დავამატებ, აი უშუალოდ გამგებლების მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელების საგრებულოების, რომ თქვენ მიიღებთ ძვირფასო მეგობრებო ჩვენგან აბსოლუტურად ყველა აი გაწერილ hashtag რეჩვას ყველა სქემას დაგეხმარებით ასე ხო ბატონო გაიგებს. ყველა ტურნირის ნებისმიერი ასაკის ორგანიზებაში მხოლოდ და მხოლოდ საჭიროა ელემენტარულად თქვენი კეთილინება. კიდე ერთხელ მე hashtag რეჩვა საერთოდ არ მიყვარს ხოლმე ციფრების საუბარი მაგრამ ბატონო ლევაშონიას მინდა უთხრა სამეგრელოს გუბერნატორ დიდი მადლობა გვერდით გომისათვის და აი კი ძალიან დიდი აქტიურობა და იმით გამოირჩა უშუალოდ ყველა სპორტის მიმართ. კი და აქედან გამომდინარე ძვირფასო მეგობრებო ჩვენ აი სწორედ ასე მაჟორულ ნოტაზე მინდა დაგემშვიდობოთ მაშასე სოფელი ვიწყებთ ასე კარდაგარ სიარულს რათა ავაღორძინოთ ეს ულამაზესი უხნესი სახეობა და შესაბამისად თავარი პრინციპი ქართული სულის და რაც მთავარია ქართულ სულის ზეობასთან ერთად ცხოვრების ჯანსაღი წესი რისი ყველაზე დიდი და დღეს უდიდესი მნიშვნელი ქვეყანას და თითოეულ თქვენთაგანს ეკისრება მე კი ბატონ გაიოს მონიოვას მინდა მადლობა გადაუხადო და წარმატებები უსურვო დაუთმონ დრო ქართულ სპორტს სპორტ ტაიმი რადიო იმედის პირდაპირ ეთერში დიტო მარინა შულთან ერთად